დიდი ფეხბურთი, დიდი პოლიტიკის პირისპირ. ევრო 2012-ის უკრაინაში ჩატარება საფრთხის წინაშეა. უეფამ ჩემპიონატი შესაძლოა ერთი წლით გადაიტანოს. იულია ტიმოშენკოს პოლიტიკური დევნის გამო ევროკავშირსა და ოფიციალურ კიევს შორის დიპლომატიური ურთიერთობა უკიდურესად დაიძაბა. ევროპის ლიდერები უკრაინაში დაგეგმილ მატჩებს ბოიკოტს უცხადებენ. იულია ტიმოშენკოს მეუღლემ და შვილმა ექს-პრემიერის პოლიტიკურ დევნაზე სასაუბროდ პრაღაში საგანგებო პრესკონფერენცია გამართეს. ყოფილი პრემიერ-მინისტრის ოჯახის წევრების განცხადებით, 10-დღიანი შიმშილობის შემდეგ ტიმოშენკოს ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად დამძიმდა და მისი სიცოცხლე საფრთხეშია. შიმშილობა იმ დღეს გამოაცხადა, როდესაც ძალის გამოყენებით საავადმყოფოში გადაიყვანეს და სცემეს. ამ ფორმით იგი პროტესტს გამოთქვამს უკრაინაში მიმდინარე მოვლენების, სისასტიკისსა და ცინიზმის წინააღმდეგ. დაუშვებელია ის მეთოდები, რომელსაც ხელისუფლება არამხოლოდ როგორც ქალის, არამედ როგორც ექს-პრემიერ-მინისტრის წინააღმდეგ იყენებს. ხელისუფლება ოპოზიციას ავიწროებს. გარდა იმისა, რომ ოპოზიციის მთავარი ლიდერები გისოსებს მიღმა უსამართლოდ გამოამწყვდიეს, იანუკოვიჩის რეჟიმი მათ ძალიან ცუდად ეპყრობა. ექს-პრემიერის ოჯახის წევრები უკრაინის ხელისუფლებაზე ზეწოლის მიზნით ევროპულ ბოიკოტს მიესალმებიან. ბოიკოტმა შესაძლოა აიძულოს იანუკოვიჩი შეწყვიტოს პოლიტიკური რეპრესიები, გაათავისუფლოს პოლიტპატიმრები და შეაჩეროს ციხეებში მათი წამება. დიდი ფეხბურთისთვის ევროპელი ლიდერების პოლიტიკური ბოიკოტის შემდეგ ევრო 2012-ის უკრაინაში ჩატარების საკითხს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს უეფა. ორგანიზაციის ოფიციალური წარმომადგენელი მარტინ კალენი აცხადებს, რომ თუ ვითარება ძალიან სახიფათო იქნება, უკრაინაში დაგეგმილი თამაშები ერთი წლით გადაიდება. ევროპული ბოიკოტის ნიშნად რამდენიმე კვირაში იალტაში დაგეგმილ ცენტრალური ევროპის სამიტზე გერმანიის, ჩეხეთის, სლოვაკეთის, ავსტრიისა და იტალიის ლიდერები არჩევენ.